ხარს ყურსზე ბევრს საუბრობთ ხოლმე ზოგადად და ბევრი კომენტარი მოუსმინეთ ამ დღეებში იმასთან დაკავშირებით, რომ მასზე გავლენას ემოციური ფაქტორები ახდენენ, თუმცა ფაქტია, ეროვნული ვალუტა პარი პანდემიის და ეკონომიკური კრიზისის პირობებშიც იქნება, რის წინაშეც კორონავირუსის გამო თუ მისგან დამოუკიდებლად მიზეზებით ბევრი გვაქვს იმისათვის, რომ ეროვნულ ვალუტას სჭირდეს გარკვეული რყევები. მაკროეკონომიკური მონაცემების შედარებით აღდგენას გვაჩვენებენ, მაგალითად ექსპორტი აგვისტოში შედარებით გაუმჯობესდა და თუმცა 8 თვის მონაცემებში სერიოზული კლება ფიქსირდება. რას ამბობენ განახლებული რიცხვები? ეკონომიკურ მდგომარეობაზე ევა ბოჭორიშვილი კითხვის ამას გალდენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი გვერდება საქმეთლის ეთერში. ევა, მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. მე დავიწყოთ ვაჭრობის მონაცემებით, რომელიც რამდენიმე დღეს წინ განახლდა. რას აჩვენებს აგვისტოს რიცხვები? ეს კლების ტემპი მნიშვნელოვნად არის შემცირებული, ანუ 7%-ით. ანუ თითქმის განახევრებულია წინა თვეების კლების ფონზე. იმპორტი დაახლოებით 18%-ით შემცირდა და სავაჭრო დეფიციტი აგვისტოში მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული 27%-ით. ეხლა გავამახვილებ ყურადღებას რამდენიმე ქვეყანაზე და რამდენიმე პოზიციაზე, რაც აქტუალურია ესეთ პირობებში. ანუ თვალსახად უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო 5 თვეა ჩინეთი გახდა საქართველოს ნომერი პირველი საექსპორტო ბაზარი და ჩამოიტოვა რუსეთი და აზერბაიჯანი, რომლებიც ტრადიციულად პირველ ადგილს ინადილებენ ხოლმე და ჩინეთში 8 თვის განმავლობაში ამ გასამაგებულია ექსპორტი და რაც მთლიანად უკავშირდება სპილენძის რეექსპორტის მართებას ამ ბაზარზე. ახლა შეჩერდები სომხეთზე და აზერბაიჯანზე, ანუ აგვისტოს ციფრების მიხედვით, ანუ ძირითად ბაზრებზე მხოლოდ ამ ორ ქვეყანაში ჰქონდა კლება ექსპორტის მიმართულებით, სხვა ძირითად ბაზრებზე აგვისტოში ზრდა იყო. ახლა თვითონ ეს ორი ბაზარი ასევე სპეციფიურია, აქ ძირითადად ამ ორ ბაზარზე გაგვაქვს რეექსპორტის საქონელი. აზერბაიჯანი, რომ ავიღოთ, ანუ ექსპორტი ამ ქვეყნის მიმართულებით აგვისტოში 13%-ით შემცირდა და რაზეც ძირითადი გავლენა მოახდინა ავტომობილების ექსპორტის ვარდნამ, რომელიც ამ აზერბაიჯანის მიმართულებით მთელი ექსპორტის 9%-ზე მეტია და სხვა ასევე სხვა საექსპორტო რეექსპორტის საქონელმა, როგორც სიგარეტები, სამკურნალო საშუალებები და ასე შემდეგ, ანუ ჯამურად აზერბაიჯანის მიმართულებით ანუ რეექსპორტის ტივი საკმაოდ მაღალია და დაახლოებით მთლიანი ექსპორტის 65-65%-ზე მეტია ამ პროგრესის მიმართულებით. რაც შეეხება სომხეთს, აქ კლება კიდევ ბევრად მაღალია. აგვისტოში 57%-ით შემცირდა სომხეთის მიმართულებით ექსპორტი და მთავარი გავლენა ამ კლებაზე აქვს მანქანების რეექსპორტის კლებას, რომელიც ამ განულებულია სომხეთის მიმართულების და ეს მხოლოდ პანდემიას არ უკავშირდება. იანვრიდან მოყოლებული ესეთი ტენდენციაა, რომ ავტომობილების რეექსპორტი სომხეთის მიმართულებით განმარტებულია და ეს უკავშირდება იმ რეგულაციების შემოღებას სომხეთში, რაც წელს იანვრიდან ამოქმედდა და მნიშვნელოვნად გაძვირდა ავტომობილების იმპორტი და ანუ როგორც ვიცით, შაშან ჰქონდა რეკორდული და ავტომობილების რეექსპორტი სომხეთის მიმართულებით, რადგან ბაზარმა ციფრებით მოიარაღა ეს საქონელი. ანუ საილუსტრაციოდ გეტყვით, რომ მაგათად შაშან აგვისტოში სომხეთის მიმართულებით 24 მილიონი დოლარის ავტომობილების რეექსპორტი იყო, წელს აგვისტოში ეს ციფრი 430,000 დოლარამდე არის დაცემული. აგრეთვე ხა აგვისტოში გამოყოფდი ზრდას შემდეგ ძირითად სასაგონო კატეგორიებში. ეს არის ოქრო, სადაც 25%-იანი დაქონდა, რაც უკავშირდება მსოფლიო ბაზარზე ოქროს ფასების კლებას და აგრეთვე გამოყოფდი ხილს, რომელიც ექსპორტის აგვისტოში გაორმაგებული გვაქვს და აგრეთვე ხილს აქაც მნიშვნელოვანი მატება 11%-ით და ძირითადად ამ რეგიონის ქვეყნებში გავიტანეთ. ასევე მნიშვნელოვანია გამოყოფთ ვინის ექსპორტი აგვისტოში, რომელიც 26%-ით შემცირდა. ესეთი ვარდნის ტემპი ამ წინა თვეებში არ ჰქონია, ივნისში 24%-ით ჰქონდა ვინის ექსპორტში და აქ მთლიანად აი ამ ჯამურ ციფრზე გავლენას ახდენს რუსეთის ბაზარი და რუსეთის ბაზრის მხრიდან მოთხოვნა, რადგანაც ჩვენ ძირითადი საექსპორტო პარტნიორია ღუნაში და მთელი ღვინის ექსპორტის 50%-ზე მეტი ამ ბაზარზე გადის. ღვინის ექსპორტი აგვისტოში რუსეთის მიმართულებით შემცირდა 29%-ით და აგრეთვე ამ დსთ-ს, რომელსაც ჯამურად დიდი წილი უკავია ღვინის ექსპორტში, მეორე ქვეყანაში, ანუ უკრაინაში, სადაც
მნიშვნელოვანი მოთხოვნა, აქაც მნიშვნელოვანი ვარდნა იყო და ჯამურად, ანუ აგვისტოში დსც-ს წილი ვინც ექსპორტში იყო 72%, თუმცა გამოვყოფდი ორ ქვეყანას, რომლის მიმართულებითაც გაიზარდა მნიშვნელოვანი ექსპორტი, ვინც ექსპორტი აგვისტოში ეს არის ყაზახეთი 67%-იანი დაქონა და ბელარუსი 55%-იანი დაიყო ვინც ექსპორტში აგვისტოს თვეში. რაც შეეხება ევროკავშირის მიმართულებით ვინც ექსპორტი აქაც შემცირებულია 20%-ით, თუმცა ორ ქვეყანაში გაიზარდა ექსპორტი, ეს არის ლიტვა და ლატვია. რაც შეეხება შედარებით ახალ ბაზარს ვინც ექსპორტის მიმართულებით, ჩინეთშიც მნიშვნელოვანი კლება იყო, 52%-ით დაეცა ვინც ექსპორტი ჩინეთის მიმართულებით და დაახლოებით 7% წილი ქონდა აგვისტოს თვეში ამ ჯამურ მაჩვენებელს. და ზოგადად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ან წლევანდელი წელი, ან პანდემიიდან გამომდინარე მსოფლიო ბაზარზე ვინც ექსპორტისთვის ძალიან არასახარბიელოა და ბევრ ქვეყანაში არის ეს გასაღების პრობლემა. ეს უნდა მეკითხა ზუსტად, ეს არის საქართველოსთვის ვთქვათ განსაკუთრებულად, ანუ მხოლოდ საკმდგომი საქართველოსთვის არის ეს კლების ტენდენცია, თუ ის ქვეყნები, რომლებიც დავასახელეთ, იგივე ევროპის ქვეყნები, რომელსაც საქართველოში ღვინის საქართველოდან ექსპორტირებული ღვინო შემცირდა, ზოგადად აჩვენებენ კლებას, თუ გვაქვს ეს მონაცემები ღვინის მოხმარებისა და სხვა ქვეყნებიდანაც ექსპორტი არის თუ არა შემცირებული? ზოგადად გლობალურად შემცირებულია მოთხოვნა და ამაზე უფრო დეტალურად ძალიან მალე მოგაწვდით განახლებულ პრეზენტაციას ღვინის სექტორთან დაკავშირებით, სადაც ეს ყველა ტენდენციები იქნება გაანალიზებული. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მონაცემები არის საბანკო სფეროში არსებული მდგომარეობა, სადაც სესხების ნაწილში პრინციპში დინამიკა არის მზარდი, პოზიტივისკენ არის წასული, მაგრამ რა შეგვიძლია ვთქვათ, იგივე წილი ამ ყველაფერში, იპოთეკური სესხების სუბსიდირების, რამდენად მნიშვნელოვანი არის, რამდენად გარდამწყვეტი არის, აი რა ხდება და მაშინ როცა დაიწყო უკვე სესხების დაფარვის ვთქვათ პროცესი ამ თვიდან, რას უნდა ველოდოთ საბანკო პორტფელებში? როგორც შეხედათ, ანუ საბანკო სექტორის, ანუ პორტფელის დინამიკას 10%-ზე მეტი რჩება გაცვლითი კურსის ეფექტით გამოიწვით, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია ასეთ პირობებში და მოთხოვნის გაჯანსაღებას ეს საბანკო დაკრეტებაც მნიშვნელოვნად უწყობს ხელს. ანუ თვითონ აგვისტოსთვის დინამიკას რო შევხედოთ, აქ ესე იგი მატება გვაქვს კლავს ამხმარებლო სესხებს, საცალო სესხებში, ანუ თვეთრ სტანდარტულადაც და ეს რა თქმა უნდა უკავშირდება ამ იპოთეკური სესხების სუბსიდირებას, რომელმაც ან დამატებითი მოთხოვნა გააჩინა ახალ ბინებზე და ეს იყო, ეს არის ან მნიშვნელოვანი გავლენა აქვს სესხების ის დინამიკაზე. აქ გამოყოფდი ასევე სესხების და დოლარიზაციის, სესხების და დეპოზიტების დოლარიზაციას აგვისტოში, ეს ორი მაჩვენებელი შემცირებული იყო, როგორც დეპოზიტების შემთხვევაში რომელიც არის 60%-ი და სესხების შემთხვევაში 59%-ი და რაც ერთ-ერთი ასევე მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, მოქმედი სესხების წილი კვლავ დამარჩება და 2.2%-ია. აქაც უნდა გამოვყოროთ გლობალურად ეკონომიკების გაჯანსაღებისათვის მნიშვნელოვანი პრობლემაც რჩება, ან ბევრ ქვეყანაში საბანკო სესხები არიცერდება და ეს დამატებითი, ანუ ამ პანდემიის ეფექტთან ერთად დამატებით აწვება მოთხოვნის შემცირებას და ჩვენ რაც ანუ ეკონომიკის გაჯანსაღებისათვის საფახად პოზიტიური ფაქტორია. ეკონომიკის გაჯანსაღებისათვის რამდენიმე ფაქტორი იქნებოდა საქართველოს მნიშვნელოვანი გამოსწორების გზაზე სწრაფად რომ იდგეს, მათ შორის არის ტურიზმის ნაწილი, რომელიც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის სტატისტიკაში თუ ჩავხედავთ ერთდღიანი ვიზიტორების წილში სქესთა ბალანსს რომ გამორჩეთ, მამაკაცები განსაკუთრებულად ჭარბობენ და ადვილი გამოსაცნობია რა შეიძლება უკავშირდებოდეს მაშინ, როცა ნუ საერთაშორისო ტურიზმი ფაქტობრივად მაინც არისო. პირველი კვარტლის მონაცემების ბალანსი საერთო მონაცემებში რამე გაუმჯობესებას თუ აჩვენებს, ან რამე პერსპექტივას და დაახლოებით რა მოცულობის კლებაზე გვაქვს ევა დღეს საუბარი? ამის შემთხვევაში, ანუ როგორც ვთქვით, ამ საერთაშორისო ტურიზმი არ აღდგა და ფაქტის განმავლობაში ძალიან არასახარბიელო ციფრები გვაქვს, ანუ თითქმის 80%-ით არის შემცირებული აგვისტოში ტურიზმი და ახალ ტენდენციების ანამ არ აღდგება ფრენები, ესე გვექნება, რაც საკმაოდ სამწუხაროა. თვითონ ახლა 8 თვის მონაცემებით, ანუ იმის გამო, რომ პირველ კვარტალში ტურიზმის შვიდ დაქონდა, ანუ დაახლოებით 500 მილიონ დოლარია შემოსული ქვეყანაში 8 თვეში და 1.3 მილიონი ვიზიტორი, ანუ მნიშვნელოვნად არის შემცირებული და ანუ ჩვენი მოლოდინით, როგორც არ არის ახლა მნიშვნელოვანი, არის რომ 2021 წლის მეორე ნახევრიდან ტურიზმი აღდგება, მაგრამ არა იმ მასშტაბებით, რაც ქონდა
Ինչպես է ապոպրիվատ, որոտ է բիտ ամին մարդուլ է բիտ այդ աշապետ։